საქართველოს ოცნების გადაწყვეტილება ახალი კანონის მიღებასთან დაკავშირებით პოლიტიკური დაპირისპირების თემაა. საუბარია საკანონმდებლო ინიციატივაზე, რომელიც მართველი გუნდის თქმით საზოგადოებას ფსევდოლიბერალური იდეოლოგიისა და მისი გარდაუვალი მავნე შედეგებისგან დაიცავს. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ დამატებითი რეგულაციები საჭირო არ არის და მიზანი მხოლოდ საარჩევნო თხმების მოპოვება. მართველ გუნდში კი ოპონენტებს თანამშრომლობისა და რეგულაციების ერთად შემუშავებისკენ მოუწოდებენ. ნათია ქენქაძე გვირთება ახლა პირდაპირ ეთერში, მისგან მოვისმენთ მხარეთა პოზიციებს. ნათია, გისმენთ. Техчер, холод идеи, что не заарсепули, сакаундебула инициатива, око гахта, парламент, чикан схолобули, моса зреба, биса пузоли, тумца, арцизит мицуавис, рекорд моса от мелиго. Шегут лет, кватром оппозиция, за ним птхили да мозомили, ам тема за саубри сканда, мчуен трес маткан, вермовис минет, позиция би, магальта драмдена, цачиро, дам ирики, цаптхишем солад, мич, не венам сакит за регулация бис. Да, це себе, си си ням бобем, холод има сром, кога не шерис, гацили бит мишновани проблем, би, рекорд царис, магата цигари, бе, социалу, пони, да экономикурим. Тук омаре обеда хелес уплеба он дайкос. Амазе концентри ребули, а себе кададжрит пасухи оппозицию партии бискан верми вигат. Имазе чайрто бьян туара, исини ам инициативы шемушао бис. Процесши оппозиции с нацини пикропсом, эс идея хелес уплеба скаучи да арчену бис гамо, да исини стилобен цина саарчену цазагода бис гаргоули пене бис кетилганцко бис мопо бас, мати гули смоге бас, ром шесабамзад мойба он мати хмебиц, гацилэ бит тама митра шепасе бэпши иклан гирчис წარმომადგენლები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ამ მოტივით პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლის მოტივით ხელისუფლება ცდილობს, რომ შეზღუდოს გამოხატვის თავისუფლება და გირჩი აცხადებდა, რომ ისინი ამ პროცესში მონაწილეობას არ მიიღებენ და სამუშაო პროცესს მხოლოდ დააკვირდებიან. Ჩვენ მოგეხსენებათ, პოსტსაბჭოთა ქვეყანა ვართ და ზოგადად ყველაფერში ვითხოვთ მთავრობის დახმარება. მოდი დაგვეხმარეთ ჩვენი სხეულის ნაწილების დაცვაშიო. Сенситивური ნაწილები შეიძლება მათ შორის. Ასეთი თხოვნა მთავრობის მიმართ არ ყოფილა და არც ასეთი საარჩევნო დაპირება ყოფილა. Და ნაცვლად იმისა, რომ ჩვენი მთავრობა მართლაც ზრუნავდეს ევროინტეგრაციის პროცესში არსებული პრობლემების დაძლევაზე, მოიგონეს არარსებული საჭიროების თემა. ქართველი ხალხის უკანალების დაცვა. Და შეუდგნენ ამ ფუნქციის განხორციელებას, რაც მე ცოტათი სასაცილო და ირონიული მგონია. სინამდვილეში ამ მოტივით აპირებენ ადამიანების გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვას. Ოჯახი არ არის დარჩენილი საქართველოში, საიდანაც ადამიანი ან წასული არ არის ოჯახის წევრი საზღვარგარეთ სამუშაოდ, ან არ განიხილავს ამ პერსპექტივას. Სწორედ იმ უპერსპექტივობის, უმუშევრობის და სიდუხჭირის გამო, რომელშიც 12 წლიანმა ივანიშვილის მართველობამ შეიყვანა ჩვენი ქვეყანა. Აი ეს არის ის რეალური პრობლემები, რაზეც უნდა საუბრობდეს, ზრუნავდეს და რის გადაჭრასაც უნდა ცდილობდეს ივანიშვილის პარტია. მაგრამ ნაცვლად ამისა ჩვენ ხედავთ მუდმივად ამ უმნიშვნელოვანესი თემებიდან ყურადღების გადატანის მცდელობა. ქვეყანაში სადაც ხელფასი მინიმალური არის 20 ლარი და შიმშილობს ბევრი ადამიანი და მოხუცებს არ ყოფნით ხელფასი პურის საყიდლად, არ მგონია, რომ მოგონილ პრობლემებზე უნდა გადაიტანოს დისკუსია საზოგადოებამ და სწორედ ამას ემსახურება ქართული ოცნების ეს ინიციატივა, რომ რაღაც მოიგონოს, რომ არსებობს რაღაც პრობლემა და მერე ამაზე შექმნას მთელი პიარ კამპანია. Როგორი იქნება საკანონმდებლო რეგულაციები? Რა მექანიზმებით ფიქრობს მართველი გუნდი, რომ შეებრძოლოს არატრადიციული ცხოვრების წესის პროპაგანდას? ამაზე ქართულ ოცნებებში დღეს არ საუბრობენ და ისინი ამბობენ, რომ პირველ რიგში ელოდებიან ოპონენტებისგან იდეებს და ასევე მკვეთრი პოზიციის დაფიქსირებას, რამდენად საჭირო თვლიან ისინი ამ კუთხით გარკვეული საკანონმდებლო რეგულაციების შემოღებას. მართველი გუნდის პოზიცია ცალსახაა, ისინი ფიქრობენ, რომ აუცილებელია მსგავსი რეგულაციები, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს კონსტიტუციაში შესაბამისი ჩანაწერი ოჯახის დეფინიციასთან დაკავშირებით. Შირებით ისინი ამბობენ, რომ ის, რომ პროპაგანდა არის გაზრდილი და ამას კონკრეტული შედეგები აქვს, ტკეცდება საერთაშორისო კვლევებით, ამიტომ გადაწყვიტეს მათ, რომ მსგავსი ინიციატივა წამოეყენებინათ, თუმცა კონკრეტულად როგორი იქნება ეს რეგულაციები, ამაზე საუბრისგან თავს იკავებენ. ერთადერთი, რასაც ცალსახად აცხადებს მართველი გუნდი, არის ის, რომ ისინი დარწმუნებული არიან, რომ შესაბამისი იქნება კონსტიტუციასთან ეს რეგულაციები და ისინი მოახერხებენ ოქროს შუალედის დაჭერას, რომ ადამიანის უფლებები არ იყოს დარღვეული და მეტიც ფიქრობენ, რომ ადამიანი
ადამიანის უფლებები გაცილებით უკეთესად იქნება დაცული, მას შემდეგ რაც ეს მექანიზმები იქნება შემუშავებული, მსგავსი პოზიცია აქვს მთავრობის მეთაურსაც, პრემიერ-მინისტრი აცხადებს, რომ მისთვის გასაგებია, თუ რატომ გადაწყვიტა მართლმა პარტიამ ამ თემაზე გარკვეული რეგულაციების შემოღება და ის დარწმუნებულია, რომ ეს იქნება კონსტიტუციასთან შესაბამისი. Ам канонит, кидев ერთხელ ვასწავლით, ам ჩვენს არამეცადინე ფსევდოლიბერალებს, რომ ადამიანის უფლებების დაცვა სხვა რამეა და პროპაგანდის გავრცელება სხვა რამეა. Პროპაგანდა სულ სხვა რამეა. Შენ პირად სივრცეს ყველა დაიცავს, რაც გინდა ისქენი შენს პირად სივრცეში, მაგრამ შენ რო საჯარო სივრცეში შედიხარ, იქნება იბოძე და დაექვემდებარე საზოგადოებრივ წესრიგს. მივიღეთ ეს გადაწყვეტილება საკმაოდ დიდი ხანგრძლივი მსჯელობის შედეგად. Имитом რომ გამოწვევები არის უფრო მძაფრი ვიდრე შარშან, შარშანწინ და ყოველწლიურად ეს გამოწვევები უფრო იზრდება. Მაგალითად, არ შარშან და არ წინა პერიოდში არ ქონდა შეღწეული ოფიციალურ სტრუქტურებში ისეთ დათქმებს, როგორიც არის დედისა და მამის აკრძალვა ამ სიტყვების გამოყენება. ზოგიერთი ჩვენი ოპონენტი მაგათაც იმასაც ვერ არჩევს, რა განსხვავებაა გენდერს მოხსენება, ამ სიტყვის მოხსენება გენდერს და ქალი, მამაკაცი და გენდერი. Ай ам ор фраза შორის ერთობლიობაში განსხვავებას ვერ ხედავ. Ам არათუ შელახავს ან შეამცირებს ადამიანების უფლებებს, მათ შორის განსაკუთრებით იმ ადამიანების უფლებებს, ვისაც ეხება ზოგადად ეს თემა, არატრადიციული ცხოვრების წესის მქონე ადამიანების გულისხმობ, არამედ გააძლიერეს მათი უფლებების დაცვას. Მე მესმის საპარლამენტო უმრავლესობის შეშფოთება არის მძიმე ტენდენციები სხვადასხვა სახელმწიფოში, რაც პირდაპირ სტატისტიკასაც აისახება და ნუ ის რომ საპარლამენტო უმრავლესობა სურს საზოგადოების დაცვა ასეთი პროცესების შესაძლო განვითარებისგან საქართველოში, ეს არის აბსოლუტურად გასაგები. დანარჩენი ნახოთ კანონპროექტი უნდა მომზადდეს საქართველოს კონსტიტუციის მეორე თავის პრინციპების შესაბამისად, ეს არის ჩემთვის მთავარი განსაზღვრელი პრინციპი. თუ იქნება თავრობის შარტულობა საჭირო, არ ვიცი რა ფორმით როგორ, მაგრამ შეიძლება ჩვენც მივიღოთ ასეთ რამეში მონაწილეობა, კიდევ ერთხელ გამიმერებ. რას თავარია კონსტიტუციის პრინციპები უნდა იყოს დაცული, როდესაც ასეთი კანონპროექტი მომზადდება. Როგორც ცნობილია, მართლმა პარტიამ გუშინ უმრავლესობის ხდომის შემდეგ გააჟღერა ეს ინიციატივა, რომ შემუშავებული იყოს საკანონმდებლო პაკეტი იმისთვის, რომ ამოხდეს არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლა. როგორი იქნება ეს კანონპროექტი, ეს ურკვირაში უნდა გახდეს ცნობილი, სწორედ ეს ვადა არის აღებული იმისთვის, რომ ამ იდეას უკვე კონკრეტული საკანონმდებლო ინიციატივის ფორმა მიეცეს და ის პარლამენტში იქნას წარმოდგენილი. Მადლობა ნათია, ეს ნათია ქენქაძე იყო.